80-იანი ისტორია საიუველირო ნაკეთობების შექმნაში. ზარაფხანას მუდმივად განახლებით კოლექციებს კორპორატიული სუვერენების და სასაჩუქრე ატრიბუტიკად შეემატა. არჩევანში ისტორიულ-რელიგიური საქართველოს კუთხეების ძველი თბილისის მოტივებზე შექმნილი სუვენირები და ასევე საქართველოს არქეოლოგიურ გათხრებში ნაპოვნ სიძველებზე დაყრდნობით შესრულებული ნაკეთობები არის. კომპანიის სიახლეებზე და თავად ამ კომპანიის წარმატებულ ისტორიაზე მე მოგიყვეთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. Zarabkhanas istoria 1939 წლიდან იწყება და საუკეთესო საოქრო მჭედლო ტრადიციებზე დაყრდნობით უკვე 83 წელია ქმნის უნიკალურ საიუველირო კოლექციებს. Zarabkhanam, რომლის მისია უნიკალური კოლექციების შექმნა, საიუველირო საქმიანობით არაერთი ისტორიული ეპოქა გააცოცხლა. თანამედროვეობასაც არ ჩამორჩება და 11000-ზე მეტი სახეობის ტრენდული ნაკეთობაც მათან გარშზეა. Გარდა საიუველირო საქმიანობისა, Zarabkhana მომხმარებელს კორპორატიული სუვენირებისა და სასაჩუქრე ატრიბუტიკის ფართო არჩევანს თავაზობს. Zarabkhanas კორპორატიულ სუვენირებში შესაძლებელია როგორც ისტორიულ, რელიგიურ, საქართველოს კუთხეების, ძველი თბილისის მოტივებზე შექმნილი სუვენირების, ასევე საქართველოს არქეოლოგიურ გათხრებში ნაპოვნ სიძველეებზე დაყრდნობით და უმაღლესი ხარისხით შესრულებული ნაკეთობების აღმოჩენა. Zarabkhana მომხმარებელს კორპორატიული საზეჩქრე სუვენირების ფართო არჩევანს თავაზობს. Მათ შორის არის სამაგი და ისტორიული თუ რელიგიური სუვენირები. Ასევე ინდივიდუალური მოთხოვნიდან გამომდინარე შესაძლებელია ნებისმიერი დიზაინისა თუ სირთულის ნაკეთობის დამზადება. Კონკრეტული შეკვეთიდან და ბიუჯეტიდან გამომდინარე მომხმარებელს თავაზობთ პრემიუმ ხარისხის კორპორატიულ სუვენირებს თავისი შეფუთვით. Ბრენდირებული შეფუთვა შესაძლებელია დამზადდეს სხვადასხვა მასალისგან მომხმარებლის მოთხოვნიდან გამომდინარე. აღსანიშნავია, რომ Zarabkhana თანამშრომლობს ისეთ ლიდერ კომპანიებთან, რომლებიც განსაკუთრებულად აფასებენ თავიანთ მომხმარებლებს. Უმაღლესი ხარისხის შესანარჩუნებლად Zarabkhanas საიუველირო საწარმოს ტექნოლოგიური განახლება მოხდა. Თანამედროვე ტექნოლოგიების მეშვეობით კომპანია მომხმარებელს კორპორატიული სუვენირების დამზადებას მათი მოთხოვნის შესაბამისად სთავაზობს. Მნიშვნელოვანია, რომ Zarabkhanas საკუთარი კრეატიული გუნდი ჰყავს, რომლებიც კორპორატიული შეკვეთების შემთხვევაში სუვენირის, ჯილდოების, მედლების, სამკერდე ნიშნების თუ სხვა ტიპის კორპორატიული ნაკეთობების ინდივიდუალური დიზაინისა და კონცეფციის შექმნაზე მუშაობენ, რომელიც საბოლოო პროდუქტის მიღებამდე რამდენიმე ეტაპს გადის. Ნიმუში ჯერ მხატვრის მიერ ხელით იხატება, შემდეგ ის გადის 3D ფორმატში და სრულიად ახალი. Თანამედროვე ტექნოლოგიის მეშვეობით იქმნება ყალიბი, რომლის ანალოგიც არ არსებობს და ქმნიან ისეთი პროფესიონალები, რომლებიც Zarabkhanas გუნდს წლებია წარმოადგენენ. Zarabkhanas თავაზობს მომხმარებელს მრავალფეროვან არჩევანს. Დღეს მინდა გამოყო კორპორატიული შეკვეთების ხაზი. წარმოებაში მოხდა დანადგარების გადაიარაღება, შეძენილი გვაქვს ახალი ტიპის დანადგარები, ეს არის 3D პრინტერი, CNC რუტერი და ლაზერული ჭრის აპარატი. ეს ყველაფერი გვაძლევს საშუალებას, რომ დავაკმაყოფილოთ ნებისმიერი გემოვნებისა და ინტერესთა ჯგუფის მოთხოვნები და შეუსრულოთ კორპორატიული სუვენირების ნებისმიერი შეკვეთა. 83 წლიანი ისტორიის მქონე კომპანია ახალ საფეხურზე ავიდა და კორპორატიული სუვენირების მიმართულებით აქტიური მუშაობა დაიწყო. სხვადასხვა თემატიკით შექმნილი სუვენირები მომხმარებლებს დროში ამოგზაურებს და Zarabkhanas კრეატიული გუნდის მიერ შექმნილი სასაჩუქრე სუვენირების შერჩევა ბიზნეს პარტნიორებისთვის თუ თანამშრომლებისთვის უკვე შესაძლებელია Zarabkhanas ნაკეთობებიდან. Nicolae Snagopia, Zarabkhana სამართლებრივი საბჭოს თავმჯდომარე შემოგვიერთდა საქმიანდილას ეთერში. Zarabkhana თავად ისტორიად იქცა ამ წლების განმავლობაში და მოახერხა, რომ შეექმნა ისტორია ცალკე მიმართულებით, რომელიც ეხმაურება როგორც ისტორიას, ისე თანამედროვეობას. Არ გაცადე სიტუაცია. Მე Zarabkhana ანას ძალიან უყვარს, იმიტომ რომ ასაკი დაგაკლოთ. ეს რაღაცა ის იყო შენგან შესავალში, იმიტომ რომ მე რაც ვიცი ამ კომპანიის ისტორია 83 წლის არის წელს. 39 წელია გასული საუკუნის მისი შექმნის ისტორია. დანარჩენი უკაცრავად რომ მეორე შესავალში ხელი შეგიშალა. კი ბატონო, მაგრამ ამ წლების განმავლობაში იყო ძალიან ბევრი ცვლილება და ბოლო წლებში ნახეთ განახლება მართლა ყველაფრის კოლექციებიდან დაწყებული იმ მიმართულებებით, რომელიც კომპანიას აქვს. დღეს რა ტიპი არის კომპანია Zarabkhana? აი, ვინ ხართ დღეს ბაზრისათვის, მომხმარებლებისათვის და რა შეთავაზებებით ხართ?
Mașeta axali mimartulobe imateba. Es axali segmentistvis gatruli produkti aris tu mokhmarebels archevanshi ubralt raalperovneba shedis. Anu rogor itsuleba tavistavat mokhmarebelta raodenoba. Es aris orive ertad shezleba etkvas supres qolsa gvinda ro gavidet axal mokhmareblebze, anu gavzardot chveni khomosuloba, anu bazari es shezleba etkvas. Amavdrovlat chven gvaqs mulmi komunikatsia chvens mokhmareblebtan da sul vekitkhebit ai ra moundeboda tvkat ra siakhli shemovitanot ara tipis produkti nu musa sa sinii tvat sheidzene. Nai Natali Magaliti aris akhla akhali seria davitsot danebis tsarmoebis sasuveniri sasachukri amavdrovlat funktsioruobas aqs sakmot magali shesabamisat a esets ragats gamovida ise ro anu motkhonidan gamomdinare shekvenit es unikaluri produkti. Brandi, în principiu, și Sakartvelos, dar nu știu, în asociația SITOS, da, misit, nu știu, dacă te-ai văzut în Gaum din Arei, dacă ți-ai scoat de muchi de bulevari, turist, ebis, tu ești ramdene, ți-a interesat, da, am dat gaut, gatula, ai tot istoriul religiului, tu arheologii, urgat, trebuie să ne amore buli, nimușe, bis, suvenire, și gat, motanitrom, eseții, ost, coins, mumhmare, belta, interesepși. Simartul Gitratano, Mecilat, Adgilobru Bazar Zahteva, realizația mea, Sakartvelos teritoria Zersabul, magazia Taxelze. Și să vam sat, upro turiste bi, anturiste bi nagleba, Mecilat, expate bi, Hidulovena, anu cu aromis Aziarian, este cu at cartul istoria, sunt dacă aș fi danu, ac nu ați horoven, da, ițian, hirebuleba am niftis, într-un ce mai ins, gaudivart, premium, ho, premium clasis segmentii și să vă amisat, s-a pasul politic ar zisieti, ro, turististui, aralis, toate zisieti, mi-am zis dueli, rogor, toate imus, holisus, romi, s-a cucut schoru, s-a cucut în conda, zic nebui, cu stausani. Da, e cu stausani, s-a cucut în azegamul, zic, mai gălita germanul, e nazove, cu stausani, deficiti gox, e credeva s-a cucut gargat. Absolut, gata, cum am văzut, întorocen, gergirobit, mai întorocen, ca naši sakme, tabal, scridolobit, unaric, conet, turiste, tan, omul tu sad eseti premium clasic producția, mai întorocen, arcevani, stemari, pagram eurestru, coni zrahuebi, ta arse boli portfeli, exportul tan, dacă au și rebit, cu a intereseps, ac, am imartul evitrogoravit, arept. Compania sa Romelii cu care ne biședis, vistam partnerii da, s-a dat risc să contribuim atunci. Zogada Savilio Business e exportul sau arizan specific. Anu, tu arhar, TD Prendi, se temeau că șopari, Tiffany, TD Prendi, anu, scuze bazar și tesla ariz, sakma drutuli, anu, nebismeri, motamaști, smarto, sakartul, cartul, armul, și sara. Și se mai sad, unde iho, anu, maximalat, unde gait valos, mi bazris mothona, tak ce deva sakma DD resurse, mi s-a tu sro, sandoba, șezino, mag bazars. Dar ce hrava, am cut că ce mușau, când a găsit ce în showroom-i Sami Rubșan, Dubai și am ce întoarce, pandemia am de iho sau bari London Z, dacă pe cuci gupi mușau, da, visul de sus, atra colecții, tu da muhtare cu Lonci, London și tu înțeleg, și ei țuala, pandemia e zdros, s-a ajuns să-și bazi revida, acum și tai seru, Dubai, trebuie să ariți, sac mod, mihulului, mihulului, business-i, ne bismi mere sau vilui, sac lisaps. Ce să vă amisat, nu, mi-aș de gata ce
მოკვლევას ჩავატარეთ და ნუ მიწევს ხოლმე ხშირად მან ყოფნა და ასე შემდეგ მიხვდით რომ დუბაის საკმაოდ საინტერესოა და პოტენციალი ზიდი და წლის ბოლოს უკვე არ გაიხსნება, უბრალოდ შეიკრება კონცეფცია და შემდეგ დასაწყისში უკვე ვესწრებით რომ შოურუმი იყოს დუბაში. Ai sigurătăți năxene bine, dar am sigurile bine de mătă. Vă perioadă mai cheltuiesc corporații ulușe cu atât pis surorile bise atuiste. Iți ughați când a axale mi martorul bine. Ai poluit apșe rar. Ii sigurile dat cu atât mai curat bise atuiste. Iți leba tundeți cei niți teritenii jos. Radat gând cei niți copii copii bise săcmi an gari moșe. O să vă tundă gândiți cei niți cava parto cei niți cu atât și tava zeba corporații ulușe cliente bise atuiste producții. Anu nebis მე რეტი ის პროდუქცია შეგვიძლია შექმნათ ეს დაიწყება პინიდან ან კონკრეტული სუვენირი დამთავრებული როგორც ნაკეთობა არის ისაც უკვე შექმნილი არამედ მე როგორც დამკვეთს იმ წუთას მაინტერესებს აი თქვენ როგორც დამკვეთს მაგალითად თუ გინდა რამე გამორჩეული ნაკეთობა ჩვენ შეგვიძლია თქვენთვის ინდივიდუალურად ეს გავაკეთოთ ამას ვაკეთებთ უკვე უკეთესი ფასით თქვა და უფრო სწრაფად ვიდრე ეს იყო ადრე თავის შეფუთვით და ასე შემდეგ ანუ იდეა თქვენ თუ გაქვთ კორპორატიული ანუ თქვენი მომხარებლისთვის ან თუნდაც თქვენი პარტნიორებისთვის ან თანამშრომლებისთვის საჩუქრის გადაცემა გსურთ ჩვენთან საკმაოდ ფართო არჩევანი იქნება ჩვენ ხატავთ ამ მოდელს თავიდან ბოლომდე სკიზიდან დაწყებული მიყვებით ვთქვათ მომხარებლის ან კამში თქვაში კორპორატიული კლიენტის სურვილებს აი რა ვადა სჭირდება რომ მე პირობითად თქვენთან როგორც დამკვეთ ისე მოვედი გაგაცანით ჰიპოთეტური იდეა რომ ის ჩამოყალიბებული დედაც არა ვარ რა მინდა მაგრამ ვიცი რომ რაღაცა მინდა რომ თქვენ ეს ესკიზი შექმნათ მე ცხადია მაჩვენოთ და შევათანხმოთ რომ კი ბატონო ასეთი წარმომედგინა და მე დამზადება დაიწყოს რა დრო ჭირდება. ბატონო, ნაკეთობაზე და რაოდენობაზე არის საუბარი. შესაბამისად, შეიძლება იყოს დაჭიროს ორი კვირა და შეიძლება დაჭიროს ერთი ან ორი თვე. დამოკიდებულია იმაზე, თუ რა მოცულობა რა რაოდენობა ერთი და მე რამდენად რთული იქნება ეს ნაკეთობა. სხვათა შორის ჩვენ მსოფლიო ფედერაციის ჭადრაკის ფედერაციას დაუმზადეთ ჯილდოები, რომელიც საკმაოდ რთული გასკეთებელი იყო დაგჭირდას თქვენ ახევარი შესაბამისად. ეს ჩვენც სამაყო, მაგრამ ამდროულად რთული პროექტი იყო და არსებობენ ისეთ კლიენტები, რომ ბევრად რაღაც განსაკუთრებული სურთ, ვიდრე უბრალოდ ნაკეთობა და შესაბამისად დრო მიაქვს. თუმცა ახალი დაანგარებით მცირდება ნაკეთობის წარმოების დროს. შესაბამისად ბევრად უფრო მოკნილები ვართ მოწოდების ხრიდან და ანუ კლიენტის პრაქტიკულად ნებისმიერ სურვილს ერგები და რასთავარია, ანუ თუ ფიქრი არ გქსოთ, ესეც კარგია ჩვენთვის, ანუ ჩვენ შეგვიძლია ვიფიქროთ თქვენს მაგივრად, ეგეც ანუ უკეთო ესაკვე ჩვენ კი, იმიტომ ჩვენც ეს საქმე კარგად, იმიტომ ბევრჯერ კლიენტ ტექნიკურ მხარე თქვათ არ ესმის. ამ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ მოგცემთ კარგ რჩევას, როგორი იქნება უკეთესი, უფრო იაფით სხვათაშორის და უფრო ხარისხიანი. ამ პროცესში წეღარად გამახსენებთ ფეხის ყოლასანი, რა არის ყველაზე მე ხშირად დაკვეთადი და საინტერესო მოხარებლებისათვის. რა შეეხება სუვენირებს, ეს იქნება უდაოდ წნორის ლომი და თრიალეთის თასი. ეს ჯაფარიძის ლომი არის, საკმაოდ ესეც პოპულარული მოდელია და რა შეეხება კოლექციებს, ეს ვერ გამოყო კონკრეტულ ერთ კოლექციას, მაგრამ ეს თანამედროვე კოლექცია აქვს ეგრეთ წოდებული, საკმაოდ გაყიდვადი არის და ჩვენი ქართულ მოტივებს დამზადებული თამარის ეგრეთ წოდებული თამარის კოლექცია საკმაოდ მოთხოვნადია და ამადროულად მცხეთაც და ვანის. თქვენ ახლა ზიკეთეთ, ესეც მათ შორის არის ამ სუვენირების სერია, ხო? არა, ეს მერას მიკეთე არის უკრაინის ჰერბის პინი, კი ბატონო, სამკაპი მაგათი, რომელიც გამარჯვების და განვითარების სიმბოლოა. ეს უკრაინის პინი ჩვენ ამას ვაწარმოებთ და შემოსავლის ნახევარს ფონდში ვრიცხავთ, მაგათ უკრაინის მხარდასაჭერ ფონდში. სწორედ თქვენ მოგიტანეთ საჩუქრად ეს პინებიც. კი ბატონო. და უკრაინის თემატიკაზე ნებისმიერი გაყიდული ნაკეთობის 50% ირიცხება უკრაინის ფონდს. კი, უკრაინის ფონდს. კი ბატონო, თქვენ შეგიძლიათ სიამაყით ატაროთ ესეც იქნება. ეს ნაკეთობა, რადგან ისიც რომ ამით მეხმარებით ჩვენს უკრაინელ ძმებს. ეს ფონდი ფონდი საქმიანობა უკვე გამოკვეთილია, ნიკა, არის უკვე. ეს ჩვენი ფონდი არა, ჩვენ არსებულ ფონდში. აი, მათ არსებულ ფონდში. კი, მათ არსებულ. მე ის მოახერხე. იმიტომ რომ ძალიან არც თუ რთული გასაკეთებელია, მინდა გითხრათ,
Am văzut că nu am văzut. Nicolae Nagopia, Igizarabhana, Samet Valkureo, Sapcius, Tavșdomare, Ada, Madova, Mastumrovistus.